არის თუ არა თქვენთვის ხელმისაწვდომი პარკირებისათვის 50 ლარიანი ყოველდღიური გადასახადი? 25 ჯობია. Ну, вот вот сацоши хочу сказать, что это да, целевой гадахтаби, вот табирების სისტემაა, сацоши ნორმალურია. Тут დავადები და საფასურია და არის, ну, ასეს. Да и фиксируют это цель. А ну 50 ლარშაც გადაიხდით აბანო. Мне, ну, ძალიან შეძვარი დაიზარდა. Да, როგორ ფიქრობთ, ხელმისაწვდომი ფასი იქნება ეს მოსახლეობისთვის? ძირითადად ნაწილისთვის სამდილოს. Да თქვენ აპირებთ აღებას ძველს რო ვადაგაოა? Ну, албат изулебит авирет, вот это дачна, расуля. Я в общем положил, что мне надо учиться на дачу. Итом харджеби акбери, мере раз зато адгилебит моемата, имис харджит, ещё дарчит 25 лари. Разве, разве. Да, а игет 50 лариас. Ну, изулебули витен габарахту. Да, თქვენი აზრით ხელმისაწვდომი ფასი არის მოსახლეობისთვის? Ого. ხელმისაწვდომი ფასი არის თქვენი აზრით მოსახლეობისთვის 50 ლარი. Так, конечно, сარგებლობთ ამ абонементით? Да, конечно, сარგებლობთ. Ахла, როცა 50 ლარი გახდა, ისე ვისარგებლებთ? Да, конечно.